Ելոս օրգանիզებით საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებსა და კულტურული მემკვიდრეობის სფეროს ექსპერტებს შორის შეხვედრა მიმდინარეობს. განიხილება გელათის რესტავრაციის საკითხი. ელოს ლიდერების განცხადებით, საზოგადოება არ არის ინფორმირებული თუ როგორია ადგილზე არსებული რეალური ვითარება და სურათი. კულტურის სფეროს წარმომადგენლები პროცესის ღიად და გამჭვირვალე წარმართვას მოითხოვენ. Mă pikrop că ak, ratkma unda, tavari am saketshi aris dargis profesionalebis shephaseba da mati azrit procesi tsavida arastoret da ekhla imis natsvlat rom კულტურის სამინისტრომ და წულუკიანმა აღიაროს რომ დაუშვათ იყო დაშვებული გარკვეული შეცდომები და გამოაცხადოს განგაში იმ მიზნით რომ ეს შეცდომები რაც შეიძლება სწრაფად გამოსწორდეს ამის ნაცვლად ისინი საზოგადოებისთვის და ექსპერტებისთვის ინფორმაციის დამალვის გზით ცდილობენ რომ გადაფარონ საკუთარი შეცდომა. Მე მგონი ამასთან გვაქვს ჩვენ რეალურად საქმე. Შემზარავია ის ფაქტები, რასაც ჩვენ ახლა ვისმენთ ავტორიტეტული ექსპერტების მხრიდან. Მეგობრებო, ჩვენ ყოველდღურად გელათს ვკარგავთ. Ეს არის რეალობა. Კარგავთ მის იმ მნიშვნელოვან შემადგენელ ნაწილებს, რომელიც ქმნის უნიკალობას ამ ისტორიული და კულტურული ღირსშესანიშნაობის, რომელიც არის საქართველოს ისტორიის ფაქტობრივად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არა თუ ნაწილი, არამედ ფუნდამენტი. Ჩვენი მეხსიერების, ჩვენი ეროვნული თვითშეგნების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი. Ამ ყველაფერს ყუპავს სიჯიუტე კულტურის სამინისტროს მხრიდან. Ან არ ვიცი ხა რატო უნდა გინდოდეს ადამიანს, რომ მიზანმიმართულად გაანადგურო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, არ ვიცი. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ დიდმა და პატარამ, ქალმა და ბავშვმა, პოლიტიკოსმა თუ არაპოლიტიკოსმა, ექსპერტმა, რა ვიცი, ვისაც ჩვენი სამშობლო გვიყვარს, ყველა უნდა დავდგეთ ერთად იმისთვის, რომ გელათი გადავარჩინოთ. Gelați în romare, zalia mzimia, ich mi-am din ale obscautul, samușaubi, daugegmaui samușaubi, samușaubi romare, scolot samicați, ich nu obsrali, daugegmili, da, ca sa porțiile bune, facturat, ca nu filau proiecte, și s-a bamisat, haris, hididie, ci scoștgeba, obședegebi, ich neba catastrofuli, oila dascu, na sarte și lui expertis romare, zase obs, an armis deus, samușaubi, am recomandație, dascu ne recomandație, an, es dascu nebi damalule, es ar facturat, asta criminalul martuari. Gelatis proiectis, ce am stilul obținut la es cuanzi gauxnat, parlamentul ce mă uita. Es care tate hili, ce am bine tate hili, aurza ori luaseti, managementi proiecti, arșeile bai, o saier tot, da, mi tu prob, șopul eu m-am cu drobis, nu scris zegze, nu pot la perioada de avocat tot, da, la gdes, crizi zidan gama uvides, magre mami zgam că te vei lui nicneva, exalke sa chitriada, un avocat tot, la perioada es caosia, morces.